1966 წლის შემოდგომაა. ვარ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტის მეორე კურსის სტუდენტი. ამჟამად ეს ფაკულტეტი მათემატიკის დეპარტამენტის სახელწოდებით შედის ზუსტ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტის შემადგენლობაში. ერთხელ ჩემმა უახლესმა ნათესავმა ია რამიშვილმა, რომელიც მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტის მეხუთე კურსის სტუდენტი იყო, მითხრა: მე ვესწრები სპეციალურ კურს ოპტიმალური მართვის მათემატიკურ თეორიაში, რომელსაც გვიკითხავს ლომონოსოვის სახელობის მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტის მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტის კურსდამთავრებული ახალგაზრდა მეცნიერი გურამ ხარატიშვილი. პარალელურად იგი ხელმძღვანელობს სასწავლო სამეცნიერო სემინარს, რომელსაც ესწრებიან სტუდენტები. ხომარ გექნება სურვილი, რომ შენც გახდე სემინარის მონაწილე? მე დავთანხმდი და დავთქვით დღე, როცა უნდა შევხვედროდით გურამ ხარატიშვილს. დადგა ეს დღეც. ჩვენ ვდგავართ მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტის დეკანატის წინ, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსში. ჩემმა ნათესავმა მითხრა: შეხედე, მოდის გურამ ხარატიშვილი. უცებ გული შემეკუმშა. მოდიოდა მოხდენილად ჩაცმული, გარეგნობით გამორჩეულად ლამაზი პიროვნება. იგი მოგვიახლოვდა, გამიღიმა და ხელი ჩამომართვა. შევედით იქვე ცარიელ აუდიტორიაში. მე ჩანთიდან ამოვიდე მისი მონოგრაფია. მან ღიმილით მითხრა: თქვენ უკვე მომზადებული მოსულხართ. ამის შემდეგ მოკლედ მომითხრო ოპტიმალური მართვის თეორიის საფუძვლებისა და მისი გამოყენებითი ასპექტების შესახებ. თანაც დასძინა, რომ ამ თეორიის ერთ-ერთი ფუძემდებელია მოსკოვში მოღვაწე, ჩემი სამეცნიერო ხელმძღვანელი და მასწავლებელი რევაზ გამყრელიძე, მსოფლიოში სახელგანთქმული მეცნიერი, რუსეთისა და საქართველოს მეცნიერებათა აკადემიების აკადემიკოსი, ლენინური პრემიის ლაურეატი. რევაზ გამყრელიძეს და მე გადაწყვეტილი გვაქვს განვავითაროთ ოპტიმალური მართვის თეორია საქართველოში. ამისათვის გსურს ამ დარგში მოვამზადოთ ახალგაზრდა სამეცნიერო კადრები. ბატონმა გურამმა მონოგრაფიაში მიმითითა რამდენიმე პარაგრაფი და მითხრა: წაიკითხე და ეცადე რაიმე გაიგო, მოამზადე მოხსენება, შემდეგ შეხვედრაზე მოგისმენო. გამომშვიდობებისას წარმატებები მისურვა და თან დაუმატა: მეცნიერება მოითხოვს დიდ შრომას და პასუხისმგებლობას. ოპტიმალური მართვის თეორიის განვითარება საქართველოში იქნება ანდრია რაზმაძის, უნივერსიტეტის ერთ-ერთი დამაარსებლისა და პირველი ქართველი მკვლევარი მათემატიკოსის მეცნიერული მემკვიდრეობის გაგრძელება. პირველი შეხვედრით ორმაგად გახარებული ვიყავი: ერთის მხრივ იმით, რომ ოპტიმალური მართვის მათემატიკური თეორია საინტერესოდ მომეჩვენა, როგორც თეორიული, ასევე გამოყენებითი თვალსაზრისით, რადგანაც ამ თეორიის კვლევის საგანს წარმოადგენდა ისეთი ამოცანები, სადაც დასაშვები ვარიანტებიდან საჭირო იყო გარკვეული აზრით საუკეთესოს, ანუ ოპტიმალურის ამორჩევა. მეორეს მხრივ იმით, რომ შეხვედრისას გაიჟღერა ანდრია რაზმაძის სახელმა. წარმოშობით მე ვარ იმ რაიონიდან, სადაც დაიბადა ანდრია რაზმაძე. ჩემს ბავშვობაში უფროსებისგან, განსაკუთრებით ჩემი უახლესი მეზობლისგან, ბათუ გაგუასგან, ბევრი რამ მქონდა გაგონილი ანდრია რაზმაძის მოღვაწეობის შესახებ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რუსეთში, გერმანიასა და საფრანგეთში. მეორე შეხვედრისას ჩემს გამოსვლაში აქცენტი გავაკეთე ერთ განტოლებაზე და შევეცადე მისი არსის გეომეტრიული ინტერპრეტაცია. ბატონი გურამი ღიმილით და კეთილი განწყობით მისმენდა. შემდეგ მითხრა: ამ განტოლებას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მთელს მონოგრაფიაში და ამას მიხვდებით, როცა ძირითადი შედეგის დამტკიცებას გაეცნობითო. მე თავიდანვე ვგრძნობდი, რომ ჩემი ცოდნის დონე არ იყო საკმარისი მონოგრაფიის წასაკითხად. ამიტომ დავიწყე სხვა სამეცნიერო ლიტერატურის მოძიება, გაცნობა. ასე გავხდი სემინარის აქტიური მონაწილე, რომელმაც საბოლოოდ
განსაზღვრა ჩემი ორიენტაცია მეცნიერებაში. სახელდობ მეგახტი ფიზიკა-მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ოპტიმალური მართვის თეორიის განხრით. 2001 წელს ჩემს მასწავლებელთან, გურამ ხარატიშვილთან და ჩემს მოწაფესთან, ნიკა გორგოძესთან ერთად მომენიჭა საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის ანდრია რაზმაძის სახელობის პრემია ნაშრომისათვის. გადახრილ არგუმენტიანი დიფერენციალური განტოლებათა ამონახსნების ვარიაციის თეორია და მისი გამოყენება ოპტიმალური მართვის ამოცანებში წვეტილი საწყისი პირობით. ეს ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და შთამბეჭდავი იყო, რადგანაც პრემიის მინიჭებასთან დაკავშირებულ ტექსტში მოხსენებული იყო ანდრია რაზმაძე, ჩემი მასწავლებელი და ჩემი მოწაფე. პრემიის მინიჭებასთან დაკავშირებით ცნობილმა ჟურნალისტმა თამაზ ებანოიძემ გამოაქვეყნა სტატია სათაურით „ჯაჭვური რეაქცია ახალ ლაურეატთა შორის“. სტატიას თან ახლდა ჩვენი ერთობლივი სურათი, რომელიც გადაღებული იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის ეზოში, ანდრია რაზმაძის ბიუსტის ფონზე. იყილეთ გაზეთი „თბილისი“, 26 ივლისი 2001 წელი. მე მხვდა წილად ბედნიერება, რომ ანდრია რაზმაძის ცხოვრებასთან მოღვაწეობის შესახებ არაერთხელ წამეკითხა მოხსენება საქართველოში გამართულ სამეცნიერო ღონისძიებებზე და აგრეთვე მათემატიკის დეპარტამენტის მეორე კურსის სტუდენტებისათვის ლექციათა კურსის ჩვეულებრივი დიფერენციალური განტოლებების ფარგლებში. 2014 წლის 24 თებერვლიდან 26 თებერვლამდე სალერნოს უნივერსიტეტში, იტალიაში, გაიმართა სალერნო-თბილისის პირველი საერთაშორისო ვორკშოპი მოდელირების შესახებ მათემატიკაში, სადაც წამოკითხე მოხსენება, რომელიც მიუძღვენი ანდრია რაზმაძისა და იტალიელი მათემატიკოსის ლეონიდა ტონელის მეგობრობასა და თანამშრომლობას. 2004 წელს ბატონი გურამისაგან, რომელიც უკვე იყო სახელმოყვეჭილი მეცნიერი, საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის აკადემიკოსი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მართვის თეორიის კათედრის გამგე და კიბერნეტიკის ინსტიტუტის დირექტორი, ვიღებდი ინტერვიუს. უნდა დამეზუსტებინა მასალა მისი ბიოგრაფიისთვის, რომლის გამოქვეყნება ბატონი გურამის დაბადებიდან 70 წლისთან დაკავშირებით გათვალისწინებული იყო ანდრია რაზმაძის სახელობის მათემატიკის ინსტიტუტის საერთაშორისო ჟურნალში, მემუარები დიფერენციალური განტოლებებში და მათემატიკურ ფიზიკაში. ჩემს მიერ დასმულ შეკითხვებს იგი გულდასმით ისმენდა და პასუხობდა როგორც მორჩილი ბავშვი. მე პასუხებს ვიწერდი და ფიქრებით წარსულის მოგონებებში წასული ვიხსენებდი იმ დღეს, როცა მე მას პირველად შეხვდი და ვიყავი ძალიან ბედნიერი, რომ განგებამ შემახვედრა ასეთ გამორჩეულ პიროვნებას, სულიერად ამაღლებულს, გულისხმიერს, აღერებულ მეცნიერს და ინება, რომ მე გამხდარიყავი მისი მოწაფე, თანამშრომელი და კოლეგა და ისეთი, როგორც დღეს ვარ. რევაზ გამყრელიძისა და გურამ ხარატიშვილის ძალისხმევით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში შეიქმნა მსოფლიოში აღიარებული სამეცნიერო კერა ოპტიმალური მართვის თეორიაში. მათი და მათი მოწაფეების ხელმძღვანელობით აღიზარდა არაერთი ქართველი მეცნიერი, რომლებიც დღეს წარმატებით მოღვაწეობენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტებში. ბატონი გურამი ტრაგიკული შემთხვევის გამო უეცრად გარდაიცვალა 2009 წლის 8 სექტემბერს. საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემია იუწყებოდა, რომ გარდაიცვალა გამოჩენილი ქართველი მეცნიერი და საზოგადო მოღვაწე, ცნობილი მათემატიკოსი, საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი, აკადემიკოსი გურამ ხარატიშვილი. იხილეთ გაზეთი „საქართველოს რესპუბლიკა“ 12 სექტემბერი 2009 წელი, ნომერი 180. ჩემი მასწავლებლის გარდაცვალება ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო იმ სიყვარულის ფონზე, რომელსაც მე გულით ვატარებდი 40 წლის მანძილზე. ჩემს მეხსიერებაში ბატონი გურამი დარჩა ისეთივე ლამაზი და მომხიბვლელი ინტელექტუალი, როგორი შთაბეჭდილებაც დატოვა მან ჩემზე იმ დღეს, როცა მე მას პირველად შეხვდი.